აღსვავ სადიყავი 2017 წლის ივნისში, ხო, მე პირადად არა, მაგრამ ამ დროს რაღაც დიდი მოხდა. ეს სამუდამოდ შეცვლა მობაილ გეიმინგის ისტორიას. მოდი უფრო ზუსტად აღიხსნი. 2017 წლის ივნისში გამოვიდა ახალი Supercell-ის თამაში ბეტაში, გაზარდეს და ყველა iOS მოწყობილობაზე კანადაში. ალბათ მიხვდი რაზეც საუბრობ, მაგრამ მაინც ვიტყვი. ეს იყო თამაში, რომელსაც Brawl Stars იყვია. ამ 6 წლის განმავლობაში ძალიან დიდი ისტორია გამოიარა და დღევანდელ ვიდეოში მე უნდა განვიხილო მისი მთლიანი ისტორია 2017 წლიდან დღემდე. ბეტას დასაწყისში Brawl Stars ჰქონდა პორტრეტული ხედვა, როგორც Crash Royale. ხოლო მოგვიანებით გადაიყვანეს Landscape ხედვაზე, რომელიც გაცილებით უკეთესი აღმოჩნდა. იმ დროისათვის მხოლოდ 15 ბრაულერი იყო, ხოლო ეს ყველაფერი ივლისში შეიცვალა, როდესაც Piper-ი დაემატა. შემდეგ სექტემბერში ორი ახალი ბრაულერი დაემატა. Tara და Pemi. შემდეგ კი სასახარულო ამბავი იყო ახალი მოუდი, Brawl Ball-ი. ადრე შენ აქტივდებოდა ტყვიის დახარჯვა ბურთის გასასროლად და მორტის ჰქონდა ძალიან დიდი რეინჯი, ამიტომ საუკეთესო ის იყო Brawl Ball-ზე. 2017 წლის დეკემბერში დაემატა ახალი ბრაულერი დერილი. ის შოულევრივი ჩანდა, სანამ მის სუპერ სიხილავდა. მის სუპერის რეინჯი იყო 23.3 კედელი, რაც სამჯერ მეტია ვიდრე ახლა აქვს. ამის მერე ძალიან ბევრი დრო გავიდა აპდეიტის გარეშე. 2018 წლის მარტში თამაში გადავიდა Landscape-ზე. ასევე დაემატა PowerPoint-ები ელექტრონიკას, რომელიც გამოიყენებოდა, რომ გაგიძლიერებია ბრაულერების სისწრაფე, HP და დარტყმა. მოდი გადავიდეთ რამდენიმე თვით წინ, როდესაც Penny და Frank-ი დაემატა. ასევე Duo Showdown-ი, Trophy Road-ი, Hasty's Reward-ი, B-Box-ები და Spec Taint-ი მოუდი დაემატა ამასთან ერთად. ერთი თვის შემდეგ Brawl Stars-ი უკვე ხელმისაწვდომი იყო Android მოწყობილობებზე. გემები ასევე დაემატა box-ებში ამ დროის პერიოდში. და შემდეგ ისევ დიდი დრო გავიდა აპდეიტების გარეშე, მაგრამ ეს ყველაფერი შეიცვალა სექტემბერში, როდესაც Mortis remodel-ი გაუკეთეს. Modifier-ები, როგორიცაა Meteor და Energy Drink-ი, ახლა უკვე ხელმისაწვდომი იყო. და ახლა შენ შეგეძლო გეყურებინა შენ ნათამაშებ მეჩებს, ან უბრალოდ გენახა ვის ებრძოლებოდი. 2018 წლის დეკემბერი. უდიდესი თვე Brawl Stars-ისთვის. Hey guys, my name is Ryan. I'm a community manager for Brawl Stars at Supercell and today I have some news. Brawl Stars is going global! დიახ, ეს იყო თვე, როდესაც თამაში გლობალზე გავიდა. ლიონი დაემატა, რომელმაც სულ სხვანაირი მექანიკა შემოიტანა თამაში და Brawl Stars-ი ემსგავსებოდა ისეთ თამაშს, რომელიც ახლა გვაქვს. 2019 წელი. Supercell-მა წარმოგვიდგინა Genie, ოღონდ მას ჰქონდა ერთი პატარა პრობლემა. ყოველი სუპერის გამოყენებაზე თამაში იკრაშებოდა. თებერვალში კარლი დაემატა ახალ გეიმაუთ Siege-თან და რამდენიმე ახალ სკინთან ერთად. ორი თვის შემდეგ როზა დაემატა ერთ-ერთი ყველაზე უძლიერესი ბრაულერი გამოსვლის დროს. მისი 80%-იანი შილდი, რომელიც 5 წამით ძელდებოდა, იყო შესანიშნავი. ხოლო 4 თვის შემდეგ სასწრაფოდ დაასუსტეს ის. კიდევ რამდენიმე რაღაც მოხდა ამ თვეში. Boss Remodel-ი, Training Cave-ი და ახლა შენ შეგეძლო გეყურებინა ყველაზე მაღალ თასიანებს Brawl TV-ზე. მაისში ბიბი დაემატა. კიდევ ერთი თვის შემდეგ დაემატა პირველი მსროლელი თამაში, რომელიც იყო Tiki. მას გაუკეთეს Remodel-ი. მეორე Star Power-ები და Star Point-ები Shop-ში. ეს იყო წლის ერთ-ერთი ყველაზე დიდი განახლება. ადრე Brawl Stars-ში მხოლოდ 20 რანგი არსებობდა, მაგრამ ეს ყველაფერი შეიცვალა 2019 წლის აგვისტოში, როდესაც 15 ახალი რანგი დაემატა Piper-ის Remodel-თან ერთად. ასევე დაემატა ახალი ბრაულერი 8-bit-ი. 8-bit-ს ჰქონდა ძალიან ძლიერი Star Power-ი და როდესაც მოკვდებოდი, თავიდან გაწუწყდებოდი. ეს დაუგი Supercell-ს გავს. Supercell-მა ცადა მისი დამალასება, მაგრამ საბოლოოდ ამოიღეს თამაშიდან და შეცვალეს Star Power-ით, რომელსაც ახლა ვიცნობთ როგორც Plugged In. განავინაცვლოთ სექტემბერში, როდესაც მეოთხე ლეგენდარი ბრაულერი Sandy დაემატა, ასევე El Primo's Remodel-ი და ორი ახალი გეიმაუდი Takedown-ი და Lone Star-ი. დღემდე არც ერთი მათგანი არ არსებობს, მაგრამ ის მაინც ახალისო იყო. ოქტომბერში ძალიან დიდი რაღაცა Power Play დაემატა. Power Play-ზე შენ უნდა გეთამაშა 3 მეჩი დღეში, ხოლო ყოველი 2 კვირის ბოლოს შენ მოგცემდა Star Point-ებს, რითიც შეგეძლო გეყიდა სკინები და სხვა სხვა რაღაცეები. ჰქონდა Remodel-ი და დაემატა Gravier Shift-ის Solo Showdown-ში. ნოემბერში ერთ-ერთი პირველი სპონსორი გაუჩნდა Brawl Stars-ს, რომლიდანაც 6 სკინი შეგეძლო რომ გეყიდა. დეკემბერში ორი ახალი ბრაულერი დაემატა, Bea და Maxi. ასევე დაემატა შემდეგი შეზღუდული გეიმაუდი Present Plunder-ი. გადავინაცვლოთ 2020 წელში. მისერბი აქ იყო Hot Zone-თან ერთად. შემდეგ 2020 წლის მარტში მასიური განახლება გამოვიდა. წარმოგიდგენთ გაჯეტებს, ახლა ყველა ბრაულერს აქვს თავიანთი განსაკუთრებული სუპერ შესაძლებლობა, რომ გამოიყენონ 3ჯერ მეტში. ამ მთლიანად შეცვალა თამაში, გააჩინა ახალი სტრატეგიები და ძალიან სასიხარულო იყო ეს ყველაფერი. ასევე ტიკეტები წაიშალა, რომელსაც შენ შეგეძლო რომ გეთამაშა შაბათკვირეული გეიმაუდები. ეს იყო წლის ყველაზე დიდი განახლება. სულ რაღაც 2 თვის შემდეგ Brawl Pass-ი დაემატა. Hot Zones გაუკეთეს Remodel-ი. დაემატა Gale-ი და Nani, ასევე Pin Pack-ები, Quest-ები და Pemis Remodel-ი. 2020 წლის ივლისში მეორე Brawl Pass სეზონი დაემატა Surge-თან და ახალ გეიმაუთთან ერთად. ახალი გეიმაუდი იყო Super City Rampage-ი. ეს ყველაფერია? არა.
მეორე გაჯეტები და კროუს რემოდელი დაემატა. ახლა უკვე შეგეძლო პინების გამოყენება თამაში და ტროფი როუდი უფრო გაამარტივეს. სექტემბერში კოლეტი დაემატა. ყველაზე ცუდი ბრაულერი გამოშვებაზე. ასევე სექტემბერი იყო თვე როდესაც სტარბაგი დაემატა და აქედან დაიწყო ყველა საიდუმლო ბრაულთარსისგან. ოქტომბერში ახალი ლეგენდარი ბრაულერი ემბერი დაემატა. მე უკვე ვთქვი რომ მეორე გაჯეტები დაემატა თამაში, მაგრამ აქამდე მხოლოდ 10 ბრაულერს ჰქონდა მეორე გაჯეტები, ახლა კი გაცილებით მეტ ბრაულერს გაუჩნდა. ასევე map maker-ი წარადგინეს თამაში. ნოემბერში ლუ დაემატა. ბევრი არაფერი მომხდარ ამ update-ის სკინების და ახალი მაპების გარდა. დეკემბერში ორი ახალი ბრაულერი, ედგარი და ბაირონი დაემატა. ხოლო ედგარი იყო უფასო, ამან გამოიწვია ძალიან დიდი აპოკალიფსი და ყველა მეჩი ედგარები ჩედიოდნენ. ასევე ზოგ პინს ანიმაცია გაუჩნდა. 2021 წელი დაიწყო ახალი ბრაულერით, კოლონელ რაფსით, რომელსაც შემდეგ სახელი გადაარქვეს როგორც რაფსი. უფრო მეტ ბრაულერს გაუჩნდა მეორე გაჯიტები და ახლა დაემატა ბრაულსარ ჩემპიონშიპი ჩელენჯი, რომლითაც ჩვენ შეგეძლო მოხვედრილიყავი ჩემპიონშიპზე. 2021 წლის მარტი, Powerplay ჩაანაცვლა Powerliga-მ და ახალი ტროფიროად ბრაულერი სტუ დაემატა. აპრილში ბელიტას ქვიქი ორი ახალი ბრაულერი დაემატა თამაში. ახალ გეიმაუდ ნოკაუტთან ერთად. Lowstar და Takedown-ი დაბრუნდნენ ამ update-ზე და ასევე map maker-ში ახლა ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი მაპების გაკეთება. საკმაოდ დიდი განახლება იყო, მაგრამ Jurassic Splash-ი ამაზე დიდი იყო. ეს მოხდა 2021 წლის ივნისში და ამ განახლებაზე Griffy და Buzz-ი დაემატა. ასევე უფრო მეტ ბრაულერს აქვს მეორე გაჯეტები და ახალი გეიმაუდები. Wally Brawl-ი, Basket Brawl-ი, Hold the Trophy, Trophies Themselves, Knockout Rework-ი ქონდა და map maker-ში ახალი რაღაცები დაემატა. ორი თვის შემდეგ ეში წარადგინეს თამაში. ამ განახლებაზე Supercell-მა დაამატა საუკეთესო solo showdown-ის მოდი Showdown Plus-ი. ხოლო ერთი თვის შემდეგ ახალი ლეგენდარი ბრაულერი მეგი დაემატა. ოქტომბერში ახალი Brawl Pass-ის სეზონი გამოვიდა, რომელიც შეიცავდა Lolas, ასევე Jesse-ის გაუკეთეს რიმოდელი. ნოემბერში გიარები დაემატა, ისინი სულ სხვანაირად მუშაობდნენ, ვიდრე ახლა მუშაობენ. ახლა შენ შეგეძლო გეთამაშა Club League, მაგრამ Club League-ის დასამატებლად Supercell-მა კლუბის 100 წევრიდან დაიყვანა 30 წევრამდე რაოდენობა. დეკემბერში Fang-ი და Gromy დაემატა. დუელებთან ერთად. ორი წელიც გავიდა და ახლა უკვე 2022-ში ვართ. ამ წლის პირველი განახლება მარტში მოხდა. ივი დაემატა ორ ახალ გეიმაუთთან ერთად, ვაიპაუთთან და ფეილოუთთან ერთად. ახლა შენ შეგეძლო ბოქსებიდან ამოსული PowerPoint-ი შენთვის სასურო ბრაულერებისთვის მიგეცა, რომელმაც პლეიერებს მეტ თავისუფლება მისცა. სულ რაღაც ერთი თვის შემდეგ დაემატა ჯანეტი და ბონი, რომელმაც შეავსეს სტანჩოუ ტრიო. ასევე დაემატა მობებზე ბამპერები, რომელთაც გაგიადვილდებოდა ტრიკშოტის გაკეთება. ახალი გეიმაუდი ბოდრობი, ეს იყო ყველაზე ცუდი გეიმაუდი, რომელიც კი დამატებულა ბრაულსარში და მალევე წაშალეს. ასევე დაემატა სპრეიები თამაში. შემდეგ ივნისში ოტისი დაემატა რამდენიმე გეიმაუდთან ერთად. ჰანტერებთან და მისტერი მოუდთან ერთად. მისტერი მოუდი აირჩევდა რენდომულად მაპს, რენდომ მოდიფაიერს და რენდომ მოუდს. ტენის ასევე გაუკეთეს რემოდელი ამ დროში. სექტემბერში ორი ახალი ბრაულერი, სემი და გასი დაემატა. ასევე დაამატეს ახალი საშაბათკვირო გეიმაუდი 8-bit-ის Last Stand-ი, რომელიც ფიქრობ თითქმის არავინ ითამაშა. ამ update-ზე ასევე დაანონსეს CG-ს წაშლა და ბევრს მოეწონა და ბევრს არ მოეწონა ეს ყველაფერი. შემდეგ ნოემბერში ბასტერი დაემატა, რომელიც ძალიან მაგარი ბრაულერი იყო, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. გიარებს ასევე გაუკეთეს რივორკი და რაც კოინები ქონა დახარული ყველა უკან დაგვიბრუნეს. ასევე Star Power-ები და გაჯეტები შენ შეგიძლია რომ იყიდო Gold-ით და ახლა შენ შეგიძლია ცუდი რენდომების დარეპორტება Power League-ზე. დეკემბერია და ერთ update-ზე ყველაზე მეტი ბრაულერი გამოდის, Mandy, Gray და Chester-ი, სამი ბრაულერი ერთ განახლებაზე. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის, რადგან სწორედ ამ განახლებაზე წაშალეს ბოქსები და ეს იყო ყველაზე მძლოვიანი განახლება რაც კი ყოფილა Brawl Stars-ის ისტორიაში. თქოთ, დამიწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ ბოქსებთან წაშლას დაკავშირებით. ბოქსების ნაცვლად ახლა ჩვენ გვაქვს კრედიტები, Star Road-ი და Fame-ები. გადავინაცვლოთ 2023 წელს. პირველი განახლება გამოვიდა მარტში, როდესაც Willow და Hart-ი დაემატა. ასევე Brawler-ის Master-ი, Tigles-ი და გაუტეხავ კედლები დაემატა. ორი თვის შემდეგ Mace-ი და Hank-ი წარადგინეს თამაში. ასევე დაემატა Bling-ი, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგიძლო გეყიდა პინები, სკინები და სხვა რაღაცები კატალოგში. ასევე დაემატა ახალი შოუდაუნი, რომელსაც ჰოტდოგების საშუალებით იხილებოდი, რაც ძალიან კარგი არ აღმოჩნდა. 2023 წლის ივნისი, განახლება, რომელმაც მოგვიტანა ორი ახალი ბრაულერი, დაუგი და კორდელიუსი. სწორედ ამ განახლებაზე დაემატა სტარდროპები, რომლებიც შეიქმნა იმის მიზნით, რომ ჩაენაცვლებინა ბოქსები. როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი რაღაც მოხდა ამ დროის პერიოდში. ბევრი რაღაც წაიშალა თამაში და ბევრი ცვლილება განხორციელდა. ჩვენ არ ვიცით Brawl Stars-ის მომავალი, მაგრამ ვიცით, რომ ის კარგად მიიწევს წინ და მას ბევრი რაღაც ელოდება. იმედია ვიდეო მოგეწონათ, დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.